ლანჩხუთში ქართული კლასიკური მუსიკის კონცერტი გაიმართა თამარ ლიჩელმა, ვალერიან შიუკაშვილმა, ლიზი რამიშვილმა, გიორგი ხაინდრავამ და გოჩა დათუსანმა ქართველი კომპოზიტორების ნაწარმოებები წარმოადგინეს. ძალიან ამაღელვებელი დღეა ჩვენთვის. უზომოდ მიხარია, რომ ლანჩხუთში ვართ. ბევრი გამიგია ვაკოსგან, ვალერიან შიუკაშვილისგან, წლებია უკვე ატარებს ამ არაჩვეულებრივ კონკურსს ლანჩხუთში და აი გადავწყვიტეთ, რომ ასეთი თანამშრომლობა გაგვეკეთებინა ჩემს პროექტსა და ამ კონკურსს შორის და დიდი სიხარულით ჩამოვიტანეთ კონცერტების სერია. აქ გახლავთ როგორც დიდი ქართველი კომპოზიტორების შედევრები, ასევე ახალი ქართული ნაწარმოებები. ეს ფესტივალი ქართული კლასიკური მუსიკის საღამოები გახდა რაღაცა ჩემი ცხოვრების ნაწილი. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა თამარ ლიჩელს, რა ესეთი იდეა განახორციელა, გაგვაერთიანა და ძალიან დიდი მადლობა ვალერიან შიუკაშვილს, რომელიც ყოველთვის არაჩვეულებრივ შესაძლებლობას აძლევს ახალგაზრდებს.